სიძულული, როგორც თქვენ გაქვს ერთმანეთის, დაუშვებლად მიმაჩნია. ეს მარტო ჩემი შენიშვნა არ არის, ამას ხედავს ყველა. Мовисвинет, ეს ჩანაწერები, დედის გინება ერთმანეთის, ლიდერის სიძულვილი თქვენი, ეს ფარისევლობა, რომ ლიდერს იცავთ ყოველ იმას დეკლარატიულად, ზურგში აგინებთ, არის ამაზრზენი უკვე. Და ძალიან გავს ბოლშევიკურ ქცევებს. ოპოზიცია ჯუღაშვილმა ფიზიკურად მოსპო, გაწყვიტა. Არ დაუტოვები არც ერთი ცოცხალი, თქვენ მარტო ლანძღავთ ჯერჯერობით. Ასევე მოიქცა ჰიტლერი, სოციალისტი. Моспо მთელი თავისი, ასე მოიქცა მაო ძედუნი, ასე მოიქცა პოლ პოტი, ასე მოიქცა ბატონო? მოუსმინოთ. ვინო? აუცილებლად. სიწნარე დარბაზში. რა გეწყინათ, რა გეწყინათ? რამე არ ამართავს ხო? კომუნისტები ხართ? ბატონო გიორგი, თუ შეიძლება განაგრძეთ მიკროფონში. განაგრძეთ მიკროფონში. ამას აქვს ძალიან მნიშვნელობა. მნიშვნელოვანია ქართველი ერისთვის და არა თქვენთვის. ქართველი ერი ვეღარ წავა კომუნისტურ სივრცეში, დეგენერატურ სივრცეში, საერთოდ თქვენ მიერეკებით.